Eli Taburgis Iuristi Tavis Supalia Imedanikura Zagushin Gvia Gamitsina Sarida Kavebis Isolatori Danga Tavis Supalia Iuristi Impirobebze Saubrobs Romelshits 20 დღის გატარება მოუწია. Nikuradzis informatsiit mas kholod mesame dges mises ghali sakvebi da tansatsmeli mteli badimrobis ganmavlobashi mas ar miezodeboda presa. Nikuradzi asxadebs rom mas natsionaluri mozdraobis saarchevno klips asmeninebnen. Компания Элита Бурджисиуристи Имедани Курадзе წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გუშინ გვიან ღამით გაათავისუფლეს. სასამართლოს გადაწყვეტილებით იურისტი პოლიციისა და აღსრულების ბიუროს წარმომადგენლებისადმი დაუმორჩილებლობის ბრალდებით დააკავეს. ნიკურაძე იმ პირობებზე საუბრობს, რომელშიც 20 დღე იმყოფებოდა. ჩამერთეს სარეკ რამორგოლი ნაციონალური მოძრაობის მიშა მაგარიას დაახლოებით 3 ჯერ დამიტრიალეს და გასეინებაზე თუ რო მიმართე რომ კანონით დადგენილი წესით მეკუთნის დღეში 1 საათი გასეინება, ისინი პასუხობდნენ რომ იმედანი კურაძეს პოლიციის სამართველოსთან ოჯახის წევრები და კოლეგები დახვდნენ. ადვოკატთა კორპუსმა სიმბოლური აქციაც გამართა. მათ ხელბურკილები გაიკეთეს და მაისურები წარწერით შეწყდეს ადვოკატების დევნა სააკაშვილის რეჟიმისგან ჩაიცვეს. 63 წლის მანძილზე საბჭოთა იმპერიის დროს 70-მდე ადვოკატი გაასამართლეს. სააკაშვილის რეჟიმმა ბოლოშვიცელში გაასამართლა 153 ადვოკატი. დღეს ლუკაშენკოს რეჟიმს დაკავებული ხა 4 ადვოკატი. სააკაშვილის ციხეებში ზის 18 ადვოკატი. ადვოკატების ინფორმაციით იმედანი კურაძემ დაკავებიდან მხოლოდ მესამე დღეს სახალხო დამცველის წარმომადგენლების ჩარევის შემდეგ მიიღო საკვები წყალი და ტანსაცმელი. ნიკურაძის ადვოკატი იმ დეტალებს იხსენებს, რის გამოც მისი დაცვის ქვეშ მყოფი გასამართლდა. როცა მივიდნენ იქ საახსრულებო სამსახურის წარმომადგენლები, ეთხოვდა საბუთს თუ რის გამო იყვნენ მისულები და რა მოქმედების შესრულებას აპირებდნენ. ვინაიდან არავით არის საბუთი მათ არ გააჩნდათ, იმედამ მოითხოვა ტერიტორიის გათავისუფლება, გამოიძახა ამის გამო პატრულიც, მაგრამ იმის მაგივრად რო პატრულს და სხვებს შეესრულებია თავისი მოვალეობა, საბოლოოდ დააკავეს იმედანი კურაძე. როდესაც ადამიანი ასრულებს თავის სამსახურებრივ მოვალეობას და ამისათვის რომ ის პირნათლად ასრულებს თავის მოვალეობას, მას უბრალოდ აკავებენ და უფარდებენ რაღაც ადმინისტრაციულ პატიმრობას. გათავისუფლებული იურისტი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ევროსასამართლოში მიმდინარე კვირაში გაასაჩივრებს.